არავინ არ მოსულა დირექცია მარტოს ელდეთი ქალაქის მერი რატო არ შემოდის ამდენ ხალხი აი გუღურებს რამდენ ხალხი არის გამძარებული არის ყველა ყველა ზარალში არის თასი ლარით მე კრიშა გავაკეთე ჟალიზი ვიყიდო თუ საქონელი წამოვიღო ა რატომ მეუნებიან რომ მიდით მერიაში მერია თვითონ რატომ არ მოდის არ უნდა ნახვა ბაზარი რატომ შეა სათო დავით ჩემი ძმა ცოცხალი არ არის ამ ტერიტორიაზე რო შემოვიდა და ადგილი გახსნა მიწაზე გქონდაო საქონელი გაშლილი იქიდან მოვდივარ ჩვენი წლები ცხოვრება აქ ჩავალიეთ არ წავალთ აქეთ